უამინდობის გამომიყენებულ ძარლს თვლიან რუსთავში საცხოვრებელ კორპუსში, რომლის სახურავის წუხალძლიერი ქარის გამო დაზიანდა აღდგენითი სამუშაოები მიმდინარეობს. შენობაში 40 ოჯახი ცხოვრობს. ადგილობრივები ამბობენ, რომ ჯერ 4 წლის წინ საკუთარი ხარჯები შეაკეთეს. ქალაქში აღდგენილია სატრანსპორტო მოძრაობაც, მოსახლეობას წყალი და ელექტროენერგია ამ დროისთვის უკვე შეუფერხებლად მიეწოდება. ამ წუთისთვის დასუფთავებულია ქალაქის ქუჩები, უწყვეტრივ ძირითადად უწყვეტრივ მიეწოდება ელექტროენერგია, წყალი ქალაქს, ტრანსპორტი შეუფერხებლად მოძრაობს ქალაქის ქუჩებში. სადაც მოქალაქეებს სარდაფებში წყალი ჩაუვიდა, კუწუხელვე ამოტუბით, წყლის ამოტუბით სამუშაოები ჩატარდა და გრძელდება. ბარბარში წყალი არის. ეხლა გეხმარებიან რა, ძალიან ძრაფად კი მოვიდნენ და გეხმარებიან და ნახოთ როგორ სამ დღეში. Это хорошо, если бы вас и приняли.